მამა მყავს სულად ეს ადამიანი ეს ფილმს საუბრობს და ყველა ფული ფულიანო ეხ ადამიანებს მამა მყავს სულად და დიღომ საუბრობს და ყველა ფულიანო ეხად ამერიკას მამა უყავს სულდა და დიღომში გამყვან საუთო ფული არ მაქვს ეხად ამერიკას მამა უყავს სულდა და დიღომ საუთო ფული არ მაქვს ვიღომში გამყვან საავადმყოფოში? ფული არ მაქვს ვაფშე, мама ჩემია ცუდად. ასურად мама მყავს ცუდად და ვიღომში ვერ გამყვან საავადმყოფოში. ფული არ მაქვს ვაფშე. დიღომ საავადმყოფოში ვერ გამყვან. აი ხა დამირეკეს мама ჩემი ცუდად ფული არ მაქვს ვაფშე. мама მყავს ცუდად, დიღომში ვერ გამყვან. мама საავადმყოფოში ვერ გამყვან. мама მყავს ცუდად, მაგრამ ფული არ მაქვს ვაფშე. დიღომ შუნდუშაო რა ნებისმიერ საავტოფოლი ერთად ხო გავარდე ზაც არის